ჩაშია ახალი სამზესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. გუშინ საღამოს ერევანში მიტინგზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ბუშტების ალების მიზეზ სპეციალური საგამოძიებო ოპერატიული ჯგუფები ადრენენ. წინასწარი ვერსიით აფეთქება უსაფრთხოების წესების დარღვევამ გამოიწვია. ინციდენტი შედეგად დაშავდა 150-ზე მეტი ადამიანი, რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. ერევნის ცენტრალური მოედანი, 4 მაისი, საღამოს 19:35. რესპუბლიკური პარტიის წინასაარჩევნო ღონისძიებაზე მისული ათასობით ადამიანი ქვეყნის პრეზიდენტის მისვლას ელოდება. სწორედ ამ დროს ისმის აფეთქების ხმა და სცენის სიახლოვეს ცეცხლი ჩნდება. ერთ-ერთი ვერსიით გაზი დაბერილი ბუშტების აალება სიგარეტის ნამსმა გამოიწვია. სცენის სიახლოვეს შეკრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო. აქციის მონაწილეები პანიკა მოიცვა. სომხური მედიის ინფორმაციით, სამართალდამცველები მომიტინგეებს მეტალის ჯებირებით შემოკავებული ტერიტორიის დატოვების უფლებას არ აძლევდნენ. ერთ-ერთ სომხურ ინტერნეტ პორტალზე გამოქვეყნებულ ვიდეო მასალაში ჩანს პოლიციელისა და ახალგაზრდა აქტივისტის შელაპარაკება იმის გამო, რომ მას მოედნის დატოვების საშუალებას არ აძლევენ. ატეხილი ხმაურისა და პანიკის მიუხედავად კონცერტის წამყვანი მომიტინგეებს ამშვიდებდა, რომ არაფერი ექსტრაორდინალური არ მომხდარა და კონცერტი გრძელდება. სომხეთის საგანგებო სიტუაციათა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით დაშავდა 154 ადამიანი, მათ შორის 30-მდე ბავშვია. დაშავებულებს სხვადასხვა ხარისხის სხეულის დამწვრობა აღენიშნებათ. რამდენიმე პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში მოათავსეს. მოგვიანებით დაზარალებულების საავადმყოფოში ქვეყნის პრეზიდენტმა სერჟ სარკისიანმა მოინახულა. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით ბუშტები არაალებად ინერტული გაზის ნაცვლად ფეთქებად საშიში ნივთიერებით იყო დაბერილი. პოლიცია სამ ვერსიაზე მუშაობს. სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევა, ადვილად აალებადი ნივთიერებების შენახვის წესების დაუცველობა და ჯანმრთელობის განზრახ ან შემთხვევით დაზიანება. დავითარება ერევანში აფეთქების შემდეგ, სადაც ხვალ ასევე საპარლამენტო არჩევნები უნდა გაიმართოს. ერევანში იმყოფება ჩემიტოლე და დავით ახლადიან, ისახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში საუბრებს. დათო, გამარჯობა. რა ხდება ერევანში, როგორი მდგომარეობაა? გამარჯობა სოფო. დავიწყებ იმით, რომ გუშინ არჩევნებამდე 2 დღით ადრე ერევნის ცენტრში რესპუბლიკის მოედანზე მართველი რესპუბლიკური პარტიის მხარდასაჭერად გამართულ კონცერტზე უბედური შემთხვევა მოხდა. გაუცხლებლობის გამო ჰაერში გაშვებისა საჰაერო ბუშტები აფეთქდა, რომელიც ინერტული აირით იყო დატომბული. შედეგად 150-ზე მეტმა ადამიანმა სხეულის დამწვრობები მიიღო. ინციდენტის შემდეგ ისინი ერევნის სხვადასხვა კლინიკებში გადაიყვანეს, დღეისათვის ქალაქში უკვე სიმშვიდეა. ახლა რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებს, დღეს ეგრეთ წოდებული სიჩუმის დღეა გამოცხადებული, რადგან არჩევნებამდე დღით პარტიათა ლიდერებს და მათ წარმომადგენლებს რაიმე განცხადებების გაკეთება კანონმდებლობით ეკრძალებათ. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით საარჩევნო უბნები ხვალ ადგილობრივი დროით დილის 8:00-ზე გაიხსნება. სომხეთის 51 საარჩევნო ტერიტორიულ ოლქში სულ 1982 საარჩევნო უბანია. რაც შეეხება არჩევნებში მონაწილე პარტიებს, სომხეთის ცესკოში რეგისტრაცია 8 პარტიამ და ერთმა საარჩევნო ბლოკმა გაიარა. კერძოდ არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ მართველი რესპუბლიკური პარტია, პარტია მემკვიდრეობა, ექსპრეზიდენტ ლევონ ტერპეტროსიანის სომხეთის ნაციონალური კონგრესი, რომელიც საარჩევნო ბლოკის სახით არის წარმოდგენილი. არჩევნებში მონაწილე პარტიათა შორის არიან სომხეთის დემოკრატიული პარტია, კომუნისტური პარტია, სომხეთის რევოლუციური ფედერაცია დაშნაკ ციტიუნი და პარტია გაერთიანებული სომხები. ასევე მონაწილეთა შორის წარმოდგენილია პარტია ბარგავა ჩაიასტანი, ანუ იგივე აყვავებული სომხეთი და პარტია ორინაცი ერქირი სამაკლიანი ქვეყანა. ამავდროულად, რაც საარჩევნო უბნები უკვე დახურულად გამოცხადდება, სომხეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ტიგრან მუკუჩიანი ბრიფინგს მართავს, სადაც საპარლამენტო არჩევნებში მოსახლეობის დასწრების ოდენობის შესახებ გააკეთებს განცხადებას. ახლა თავად სომხეთის ნაციონალური კრების, ანუ კრებას, ანუ პარლამენტს. პარტიათა წარმომადგენლები 131 მანდატით იბრძოლებენ, რომელთა შორის 90 მანდატი პროპორციულ სიებზე, ხოლო 41 მაჟორიტარ კანდიდატებზე გადანაწილდება.
დიდი მადლობა დათო ეროვნიდან პირდაპირ ეთერში დავით ახვლედიანი საუბრობდა. მას ასახვალ სომხეთში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ქვეყანაში ერთწოდებული სიჩუმეს დღეა. სომხეთის ცესტრომ უკვე დაარეგისტრირა არჩევნებში მონაწილე 8 პარტია და ერთი პარტიული ბლოკი. მეხუთე მოწვევი საპარლამენტო არჩევნებს 647 საერთაშორისო და 31000 ადგილობრივი დამკვირვებელი დააგვირდება. როგორც მოსალოდნელია, ხვალ არჩევნებზე ბრძოლა მმართველ სომხეთის რესპუბლიკურ პარტიასა და მის ახლანდელ კოალიციურ პარტნიორს აყვავებულ სომხეთ შორის დაიმართება, რომლის სათავეში ყოფილი სპორტსმენი გარდი ცარუკიანი დგას. Domelis dgia Saprandiatchi tsqeqanashi tsina saarchano agitatsia arzalulia khval saprezidento archanobis meure turshi ertmanets mokmedi prezidenti Nicolas Sarkozy da sotsialistebis lideri François Hollande da operispirdebian. Sarkozy saarchano slogani zlieri Saprandetia Hollandis ki shevtsvalot akhla. Domelis dgis ramotskhadebam da kandidatebma amovchovlebs bolo jer mimartes. Chacun entre nous la décision. Nicolas Sarkozy. Matvisat sjera rom bolo sam tselitsatchi msoplioshi araperi serioziuli momkhtara da vinc miichnevs rom saprangetis tinaagdet mimartuli riskebi ar iqo dramatuli is saprangets atqoebs isini saprangetchi samartlianobas ver shekmian. Ეს გამარჯობა მე სიძლიერეს მომანიჭებს ჩემს მტერს არც სახელი აქვს არც პარტია და არც სახე ის არასოდეს დაბრუნდება პრეზიდენტად მას არასოდეს აერჩევენ ჩემი მტერი მსოფლიო ფინანსებია ნუ გადააყენებთ დამნაშავეს გაუშვით ციხეში ეს მოწოდებები ისმოდა რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის შენობასთან არც ის მონაწილეები სასჯელ ახსრულების დაწესებულებებში პატიმრების გარდაცვალების გამო მინისტრის ხათუნა კალმახელიძის თანამდებობიდან გადადგომას და პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ არცია სოციალური ქსელის ფეისბუქის მეშვეობით დაიგეგმა მონაწილეები აცხადებენ რომ არცია არ იქნება ერთჯერადი და ის სხვა დღეებშიც გარდაცვლდება რამდენიმე წუთის წინ არციას პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთად შეუერთდა უნადადეს მისი პასუხისმგებლობის საკითხი, იმიტომ რომ 153 პატიმარი უკვე ამ ბოლო ერთ წელიწადში არის კოლოსალურად დიდი ციფრი. ჩვენ ვართ 20-საბჭოთა სივრცეში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელსაც ამდენი პატიმარი ეხუცება ციხეში. გლდანის საპყრობილი საავადმყოფოში რამდენიმე დღის წინ გარდაცვლილი მსჯავრდებული ზურაბ დელიანიძის საქმე გამოძიებისთვის მთავარ პროკურატურას გადაეცა. გუშინ კი იგივე დაწესებულებაში კიდევ ერთი მსჯავრდებული გარდაიცვალა. სახალხო დამცველის ანგარიში დიდი ადრილი ეკავა პატიმრების წამებისა და გარდაცვალების ფაქტებს. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს ციხეში 150-ზე მეტი მსჯავრდებული გარდაიცვალა, მათ შორის 86 მხოლოდ გლდანის დაწესებულებაში. სასჯელ ახსრულების პრობაციისა და იურიდიულ საკითხთა მინისტრის ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს დემოკრატიული მოძრაობაც. მოძრაობის წევრების თქმით, კალმახელიძემ საქართველოს კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც მან რამდენიმე დღის წინ გლდანის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის დაღუპვის მიზეზი ყოველგვარი ექსპერტიზის დასკვნის გარეშე გავრცელა. დემოკრატიული მოძრაობა ასევე გლდანის მერვე საპყრობილეს უფროსის და ადმინისტრაციის ყველა თანამშრომლის მიმართ დაუყოვნებლივ საქმის გამოძიებას მოითხოვს. 2012 წლის 4 მაისს კალმახელიძის უწყების მიერ გავრცელდა განცხადება, რომლის მიხედვითაც პატიმარი ზურაბ დელიანიძე ვითომდა გარდაიცვალა ვენერიული დაავადებით. რაც პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუციური უფლების დარღვევა, როგორც უკვე აღნიშნე პირადი საიდუმლოების დაცვის შესახებ, და იგი ასევე მოიცავს მთელ რიგ ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლებრივ დარღვევებს. 26 მაისს ქუთაისში გასამართ პარლამენტის ხდომას ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. დამოუკიდებლობის დღეს პირველ საპარლამენტო ხდომას ქუთაისში არც ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ დაესწრება. როგორც ოპოზიციონერები განმარტავენ საპარლამენტო ადრილი ჯერ ისევ თბილისია და 26 მაისს ისინი თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში იდგნენ. ის რომ ხარაჩოებში დაუსრულებელ შენობაში პრეზიდენტი თავის გუნდს მიერეკება მხოლოდ იმისთვის რომ 26 მაისს დატრიალებული ტრაგედიიდან გამომდინარე შედეგებზე პასუხისმგებლობა აიცილოს, რასაც შარშან ჰქონდა ადგილი. ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ხელისშემწყობი გარემოება და ფაქტორი ვერ ვიქნებით. ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის ჩავარდნა შესაძლოა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფარქტის მიზეზი გახდეს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრისას განაცხადა. მიხელ სააკაშვილი თვლის, რომ მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებული პრობლემები ბევრ ადამიანს თანამდებობის დაკარგვის ფასად დაუჯდება. სახლი ვოლგა და მოაწყო თავის ქალიშვილი. ქუთაისში დამკვირვებელი შენებლობა გვაქვს და პარლამენტი რო არ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილის ინფარქტი დაემართოს ან რომელიმე და კიდე ბევრი თავი ბევრი ადამიანს ბევრი ადამიანმა თანამდებობით თავის დაკოს ამაზე პასუხი მაგრამ ნუ უნდა დარბაზია დასამთავრებელი და გარშენანტა ხა თიან პარლამენტს კიდე დაჭდება
ქართული ჭაღებით აღფრთოვანებული ტრამპი და ნატოსა და ევროკავშირში დაწევრიანების დასაღების საქართველოსთვის მიხელ საარტაშვილმა ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრაზე იმ ძირითად მიზეზებზე ისაუბრა, რამაც შესაძლოა ევროკავშირსა და ნატოს საქართველოსთან დაწევრიანება მოანდომოს. პრეზიდენტი თვლის, რომ ქართული აღმშენებლობა ევროინტეგრაციის პერსპექტივებს ზრდის. მიხელ საარტაშვილი ბათუმის პალმების განათებით ამერიკელი მილიარდერის დაოცებაზე საუბრობს და ამბობს, რომ ტრამპი მსგავსი ანალოგის დაკეთებას ფლორიდასა და კალიფორნიაში გეგმავს. ტრამპმა რომ დაინახა ჩვენი პალმების განათება, სასწრაფოდ გაგვაგზავნია 500 ბროშურა უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის ფლორიდაში და კალიფორნიაში. და ლუსტრაზე პირი გააღო და ამჟამად. ასე რომ გაუკვირდა ძალიან, თუ ჩვენ ვიქნებით ძალიან წარმატებულები, ვერავინ აღარ უკრავს ხელს, ავიძახთ ნატო, ევროკავშირი. თუ ჩვენ ეს ყველაფერი დავამთავროთ, რომელმა ნატომ და ევროკავშირმა უნდა თქვა საქართველოს უარი? შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ. სროგანდაში თბილისი ცენტრალში დილის 10 საათისთვის სავაჭრო ცენტრის მესამე სართულზე საეჭო ჩანთები შენიშნეს. სროგანდაში მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ შენობა მთლიანად დაიცალა. ადგილზე მობილიზებული იყვნენ პოლიციის თანამშრომლები და დამნაშავეები. მოგვიანებით განცხადება დააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსმა. შოთაუტიაშვილის თქმით, განდაში საფუძველი არ არსებობდა ამ დროისთვის სავაჭრო ცენტრი ძველ რეჟიმს დაუბრუნდა. დავკეტეთ მაღაზია, დაცვამ გვითხრა, დავკეტეთ და გავედით. აღმოჩნდა რაღაც ის იყო განკაში. გარეთ ვიყავით ეზოში მიმდებარე ტერიტორიას და მალევე შემოვედით. ერთ სადღაც 40 წუთის შემდეგ. შენადა საქმეთა სამინისტრო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადებას და აღიარებითი ჩვენების ვიდეო მასალას ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 51 წლის როლანდ ხურცილავა, რომელმაც რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზუგდიდში ასაფეთრებელი ნივთიერება გადმოიტანა. განდაში ზუგდიდში გუშინ დილით გამოცხადდა რაიონული პროკურატურის დაცვის თანამშრომლებმა უცნობი დაარტყავეს, რომელმაც შენობის წინ შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პარკში აღმოჩენილი ასაფეთრებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციის სამართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იწიებს. Стали знакомы войне служащий подполковник. ძველი ნაცნობი ვიცე-პოლკოვნიკი ვასილ ვასილიძე ჩემთან სახლში მოვიდა და საქმის გაკეთება შემომთავაზა. მან ავტომობილში ჩამისვა და მითხრა, რომ ზუგდიდის პროკურატურა უნდა აგვეფეთქებინა. მე არ დავთანხმდი. ვიცე-პოლკოვნიკმა მითხრა, რომ კარგად დაუფიქრებულიყავი და 80000 რუსული რუბლი შემომთავაზა. უარი უთხარი, ამის შემდეგ ის ჩემთან მეორე ჯერ მოვიდა და დავთანხმდით. მე წავედი ზუგდიდში პროკურატურისკენ, რა დროსაც დამიჭირეს. ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტელეაპარატურის საბუთების დეკლარირების გამარტივებულ პროცედურას 15 წუთის ნაცვლად მთელი დღე დასჭირდა. გუშინ ლარსის სასაზღვრო გამშვებურთზე აპარატური დატვირთული ავტომობილის სარდადასახადო შემოსავლების სამსახურისა და ძალოვანი უწყებების თანამშრომლებმა 9 საათის მანძილზე დააყოვნეს. მეცხრე არხის სატელევიზიო დანადგარების დაზიანების არაერთი ფაქტის შემდეგ სატვირთო მანქანაზე გარე ფიზიკური ზემოქმედებისგან დაცვის მიზნით ჩვენი დადამღები ჯგუფი სასაზღვრო პუნქტს გარე პერიმეტრიდან უწყვეტ რეჟიმში აკვირდებოდა. ხანძრული შეფერხების შემდეგ ტვირთი იან ხამე თბილისში ჩამოვიდა, სადაც მისი განბაჟება მოხდება. ხარი რამოდენიმე უცხო მანქანა შესული პერიმეტრზე დაბურულ მინებიანი, შეიძლება სპეცსამსახურების მანქანა. არ არის გამორიცხული ვიქ რაღაც გონიზებები ხდებოდეს, როგორც არაერთჯერ მოხდარა და დამწვარა ჩვენი კუთვნილი ტვირთები, არ არის გამორიცხული ეს ახლა ხდებოდეს ზუსტად ამ წუთებში. Мне тоже это было неприятно. ძალზე უსიამოვნო იყო მთელი ამ ფრის მანძილზე აყოფნა. ვიცოდი რომ ამ ტიპის პროცედურას 15 წუთი სჭირდებოდა. 98 წლიდან დავდივარ საქართველოში, მაგრამ ასეთი არსად არაზრუს მინახავს. რომელიღაც ტელევიზიიდან მოიყვანეს ჟურნალისტები და მომთხოვეს მეთქვა თითქოს ყველაფერი რიგზე იყო. სხვა გზა არ მქონდა, უნდა დამორჩილებულიყავი.